ნოტორების უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში გაიმართა უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორის ბატონი დავით წულაიას ახალი ნაშრომის პრეზენტაცია. საკმაოდ მაღალი, ასე ვთქვათ, გამოძახილი ჰქონდა აღნიშნულ ნაშრომს იურიდიული მიმართულების დარგებში, კერძოდ კრიმინოლოგიის მიმართულებით. მსგავსი ლიტერატურული ხელმისაწვდომობა მნიშვნელოვანი არის არა მხოლოდ სამართლის სტუდენტებისთვის, არამედ ფსიქოლოგებისთვისაც. ჩემთვის როგორც ფსიქოლოგ მსგავსი ლიტერატურის წაკითხვა და სწავლა, იმიტომ რომ ხშირად გვიწევს ხოლმე არა მხოლოდ მსხვერპლებთან შეხება, არამედ დამნაშავეებთან შეხებაც და ეს წიგნი დაგვეხმარება მათი როლის, მათი ქცევის უკეთ გაგებაში. თუ ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის აქტივობა კვლევითი საქმიანობის წახალისებისა და განვითარების მიზნით სასწავლო პროცესისთვის. აღნიშნული ლიტერატურა მათ დაეხმარებათ უფრო დიდი თვალსაწიერი შეიქმნან ამა თუ იმ პრობლემაზე და განსაკუთრებით საინტერესო იქნება ეს ლიტერატურა იმათთვის, ვისაც მოუნდება ინგლისურ ენაზე დაეუფლოს იმ საგანს, რომელიც იკითხება ქართულ ენაზე. მნიშვნელოვანია ჯერ იმით, რომ ნებისმიერი სტუდენტისთვის, შემდგომ კონკრეტულად იმ სტუდენტებისთვის, ვინც იურიდიულ ფაკულტეტზე სწავლობს, ასევე მნიშვნელოვანია უცხოელი სტუდენტებისთვისაც, რათა უკეთ გაიცნონ ის ფსიქოლოგიური ასპექტი, რაც ამ წიგნში არის. ეს შესანიშნავი გამოცემა არის მხოლოდ არა მარტო კრიმინოლოგებისათვის, ასევე ფსიქოლოგებისათვის, განათლების პროფესიონალებისათვის და ნებისმიერი ადამიანისათვის, ვინც დაინტერესებულია დამნაშავის ქრისტიანულ მართლმადიდებელ ღირებულებებთან დაკავშირებით.